კათოლიკოს-პატრიარქი კარალეთის ინციდენტს გმობს. Ეს არის სირცხვილი ქართველი ერის, როგორ ბედავს ადამიანი, რომ იღებს ქვას და ესვრის მეორეს. Ერთმანეთის ცემა, ქვების სროლა და იარაღით დამუქრება ყოვლად დაუშვებელია. ბრძანა დღეს უწმინდესმა და უნეტარესმა სამებაში ქადაგების დროს. პატრიარქის თქმით, წინა კვირას ტალახის სროლის დაუშვებლობაზე იქადაგა. ახლა კი უკვე ქვების სროლის შესახებ გაიგო. ილია მეორემ ხელისუფლებას, ოპოზიციას, ყველა პარტიის წევრსა და მოქალაქეებს მიმართა და სთხოვა: მსგავსი რამ აღარ გაიმეორონ.